მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის გადაცემა გემოვნება და მე ვიცი წამყვანი გიორგი კოხრეიძე ვარ. დღეს რა თქმა უნდა ვამზადებთ, ანუ ლუდისთვის განკუთვნილ სნეკს და არა მარტო ლუდისთვის, შეგიძლიათ თქვენს ბავშვებსაც მოამზადოთ. ან ვინმე თუ მეგობრები მოგივიდა თუნდაც სტუმრად, შეგიძლიათ მოამზადოთ და იდეალურად გაატარებთ დროს ან ლუდთან ან ლუდის გარეშე. ეს არის ასე რომ ვთქვათ ხახვის რგოლები, რომელიც მზადდება ძალიან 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 მარტივად და ჩვენ მოვამზადებთ სხვათა შორის ყველის ჩხირები და ზუსტად იგივე პრინციპით მზადდება, ოღონ უფრო გაცილებით მარტივად და ბიუჯეტის მხრივ ძალიან ბევრი ფინანსებიც არ დაგეხარჯებათ, იმიტომ რომ რა დაგჭირდებათ, ყველაზე მთავარი ინგრედიენტები არის ხახვი და ფქვილი. რა თქმა უნდა, ზეთი დაგჭირდებათ ბლომად, მაგრამ ზეთის ღირებულებაც ძალიან დიდი არ არის, ისე რომ მოამზადოთ რამოდენიმეჯერ, ანუ შეგიძლიათ 20 ცალი ხახვი მოამზადოთ ერთ და იგივე ზეთში. მთავარია მეორეჯერ, მეორე დღეს აღარ გამოიყენოთ ის ზეთი და უბრალოდ გადააქციოთ. მოდით გავაკეთოთ, მოამზადოთ თვითონ ის, რაც მზადდება თვითონ ფქვილისგან, რომ დამოვავლოთ თვითონ ხახვში და ძალიან მარტივად წვავთ, რამოდენიმე წამში შეიძლება. მოდით ნახოთ, აბა როგორ მზადდება. ესე იგი, მოვათავსებთ ფქვილი, სადღაც 400 გრამი, 350-400 გრამი ფქვილი დაგჭირდებათ. ერთი ცალი, 1.5 ცალი კვერცხი, ნუ 1.5 ცალს ვინ დაამატებს, ამიტომ ან 2 დაამატეთ, ან 1 თვალითაც შეხედეთ და ან წყალი უნდა დაამატოთ, ან რძე, ანუ წყალი რძე თუ არ გაქვთ, ჯე უნდა მეთქვა წყალი თუ არ გაქვთ მეთქი. რძე თუ არ გაქვთ, შეგიძლიათ წყალი დაამატოთ მარტივად. რა დიდ გემოცვლილებას ვერ ნახავთ, მაგრამ მაინც რძე თავისებურ გემოს მაინც აძლევს. და პლუს ამას დავამატოთ უნდა მარილი, რა თქმა უნდა, გემოსთვის, იმიტომ რომ მარილი სავახდებულოა, მაინც ფქვილს თავისებური გემო რო კონდეს და გამაფხუიერებელი რო უფრო ასე რომ ვთქვათ ფუმფულა გამოვიდეს ჩვენი ცომი. Ну ცომი რა, ესეთი ბანტი მასა, რომელშიც ამოვავლებთ ჩვენ ხახვს, ასე რომ ვთქვათ. სანამ ჩვენი ასე რომ ვთქვათ ცომი მზადდება თვითონ ხახვისთვის, მანამდე უნდა გავაცხელოთ ზეთი, იმიტომ რომ ყველამ იცით რომ ზეთი ძალიან დიდი ხანი ცხელდება, მით უმეტეს თუ 1 ლიტრა ზეთს ათავსებ თვითონ ტაფაზე, ამიტომ მოდი დავიზღვიოთ თავი და მოვათავსოთ ჯერ და დაველოდოთ. თან რომ მოამზადებთ ყველაფერს, თან ხახვსაც დავჭრი და პლუს ამას ესეც რომ გამზადდება, ზეთიც შეიწვება და ზუსტად იმ სიმხურვალეზე დაჯდება, რომელიც ჩვენ გვინდა. ესე იგი, სუნელები დავამატეთ, როგორც ხედავთ, დავამატეთ ჩავიწიწაკა, დაფული ბულგარული და პლუს ამას კიდევ დავამატეთ ჩილის, ასე რომ ვთქვათ, დაფული ჩილი, შეგიძლიათ ჩილი თუ არ გაქვთ წითელი წიწაკა დავამატოთ, ესეც არაა პრობლემა. ანუ რა მინდა აღვნიშნო, ის მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი სუნელი შეგიძლიათ დავამატოთ თვითონ ამ ცომს, რომელიც გაგიხარდებს. შეგიძლიათ ორეგანო დავამატოთ, შეგიძლიათ დაფული ქინძი დავამატოთ, არა აქვს მნიშვნელობა, რაც გაგიხარდება შეგიძლიათ დავამატოთ. ეხა უბრალოდ უნდა დავჭრათ ხახვი, ხახვი უნდა დავჭროთ რგოლებად, მაგრამ ძალიან დიდებიც არ უნდა მოგივიდეთ და არც ძალიან პატარე. პატარები თუ მოგივიდეთ, შეიძლება გადატყდეს და არ გამოგივიდეთ რგოლები. ძალიან დიდებით მოგივიდეთ, შეიძლება ამოვლების დროს ზოგს დიდი ხანი დასჭირდეს, ზოგს ნაკლები დრო და ზოგი შეიძლება დაგეწყოთ, ზოგი შეიძლება არ მოგზადდეს და მიაქციეთ ამასაც ყურადღება. მოდით დავჭროთ.
როგორც ხედავთ, დავჭერით, აი იდეალური რგოლები. ზუსტად ესეთი ზომების უნდა იყოს, არც ძალიან დიდი, არც ძალიან პატარა, როგორც ვახსენე და ეხა ძალიან მარტივი საქმე. უნდა მოვავლოთ, მაგრამ ჯერ აუცილებლად უნდა შევამოწმოთ ზეთი. ზეთი როგორ უნდა შევამოწმოთ? აი ესეთი პატარა манипуляციით. აი აიღებთ ესეთ ცომს და შეამოწმებთ. აი შეხედეთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ზეთი უკვე მზად არის. ამიტომ უნდა ამოვავლოთ, ეხა ძალიან მარტივად, თუ ხელით გეზარებათ, ასე რომ ვთქვათ, შეგიძლიათ ჩანგლით ამოვავლოთ, მაგრამ ხელით არის ყველაზე კომფორტული, ამიტომ ხელით უნდა ამოავლოთ, აი ესე, და გაისროლოთ უნდა ზეთში. ესე იგი, ჩვენი ხახვის რგოლებით გამზადდა. როგორც ხედავთ, გამოვიდა ძალიან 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 იდეალური და პლუს ამას კიდევ ესეთი ცოტა ხრაშუნა ზედაპირი აქვს. ძალიან ძალიან გემრიელია, იმიტომ რომ შიგ თავსი თვითონ რჩება, არც ისე რბილი, ცოტა ხრაშუნა რჩება, მაგრამ ამავდროულად ძალიან ისეთ სპეციფიურ ხახვის გემოს არ გიტოვებთ, უფრო გემრიელ გემოს გიტოვებთ და პლუს ამას ზედაპირი, ანუ რაშიც ამოავლებთ, ანუ თქვენზეა დამოკიდებული რა სუნელებსაც დაამატებთ, გირჩევთ რომ შაქარი დაამატოთ, იმიტომ რომ თავისი როლი აქვს რაღაც მხრივ შაქარსაც და გამოდის უგემრიელესი მეგობრებო, ვიზუალის მხრივ შეგიძლია დამოავლოთ ასევე ცომში და ამავდროულად კიდევ ბოლოს ამოავლოთ საფანელში, ანუ სუხარი დაფქულ სუხარშიც ამოავლოთ და ესეც თავისებურ, ასე რომ ვთქვათ, სიმყარეს მისცემს და ამავდროულად ცოტა გემრიელიც იქნება. ეგ თქვენზეა დამოკიდებული. მე უბრალოდ სამში ამოვავლეთ. თქვენ როგორც ინებებთ, ისე გააკეთებთ და ისეთი გემრიელი გამოვა ერთი სიტყვით. ძალიან რთულია თვითონ ეს სნეკი გახადოთ უგემური. ამიტომ ყველას გამოგივათ, ნებისმიერმა დიასახლეს ვარ რომ მოამზადოთ, ნებისმიერს გამოგივათ. ეს იყო გადაცემა გემოვნება. მე მისი წამყვანი გიორგი კოხრეიძე ვიყავი. შემდეგ შეხვედრამდე მეგობრებო, წარმატებებს გისურვებთ.